მეგობრებო, მოგესალმებით. ეს თვალის ჩაკვრა რომ აქ ხო? არ გიგონეთ რომ ვიღაცას ან რაღაცას ეკუთვნის ესეთი ჩვევა მაქვს მე საერთოდ და ეხა თორდიას დავით თორდიას უსმენდი და მოკლედ ამ თვალებზე ეხა გავიგე რომ თვალების რაღაცა ბუმი არის და თვალები უკანა ფონზე თურმე რომ სატანურია და ასე შემდეგ აზრზე არ ვიყავი მაგის მაგრამ ეხლა გავიგე და ჩემს კედელზე იქხანდახან თვალები ჩანს ხოლმე, რომ ბავშვობა მიაჯღაბნეს და ისიც ვიფიქრე, ხა ეს არ ეგონოთ, რომ ხალხი იმას იფიქრებს, რომ რაღაცა, რაღაცა. მოკლედ, ეს თვალები ბავშვების დახატულია და სულ არაფერ შუაში არ არის იმ თვალებთან, რაც სატანურია, თუმცა იმებსაც წავშლი და ეს თვალის ჩაკვრაც ჩვევა მაქვს უბრალოდ. ეხლა რა ხდება მამალზესთან დაკავშირებით, მინდა მოგილოცოთ ძალიან მაგარი, აი good news, კარგი ახალი ამბები რო არის ესეთი. რო გაგიხარდება ესეთი ამბავი იყო ჩემთვის ეს რომ და ცოტა სურპრიზი იყო ეს ჩემთვის. აქ ვარ ზუსტად ახლა მომავალ რა. სურპრიზი იყო ეს ჩემთვის რომ ჩემთვის პირადად ჩემთვის იყო ეს პირდაპირ სამყაროსგან მესიჯი რომ ჩვენი ლოცვა შეიძლება. მეგობრებო, ხა ვიღაცა გაიცინებს და ვიღაცა რაღაცას იტყვის, მაგრამ მე ესე მივიღე რა. ეს თავზე რომ აკიდა, ეს კიდე იმან აირჩია, თვითონ თულმა აირჩია Facebook-ზე და არ ვიცი რას ნიშნავს, ხან გამოჩდება ხოლმე, ხან არა და არ ვიცი, არაფერი მნიშვნელობა არა აქვს ამას. ხო და რაც შეეხება ჩვენი ლოცვა შეისმინება, მეგობრებო, თქვენ აზრზე არ ახართ, ისეთი რაღაცები მომდის პირაჩი ამ ლოცვის მერე რომ დაიწყეს, რეები გამოუაშკარავდათ სახლში და ოჯახებში და თავის სხეულში და ყველგან. და აგერ ჩვენ ფაქტის სახეზე გვაქვს რომ ანუ თვითონ სახელმწიფოშიც რაღაცა ხდება სასიკეთო რა. რატო სასიკეთო, იცით მეგობრებო? ეხლა მე ადრე ვიდეო ჩავწერე, არ ვიცი თქვენ ნანახი გაქვთ თუ არ გაქვთ ნანახი. აი ამას მოვაშორებ რა, არ მიყვარს რაღაც. ნანახი გაქვთ თუ არ გაქვთ ნანახი, არ ვიცი, მაგრამ მე ადრე ზუსტად მაშინ როცა დაიჭირეს მამალაძე და როცა პატრიარქი წავიდა გერმანიაში ნაღვლის ბუშტის ოპერაციის გასაკეთებლად, მათი ოპერაციის გადასაფარავად, იმიტომ რომ პატრიარქი გერმანიაში გაგზავრეს, ესე რომ ვთქვათ, ოპერაციის გასაკეთებლად და საქართველოში არ დატოვეს, მხოლოდ ნაღვლის ბუშტის ოპერაცია რო გაკეთებულიყო, ხო? ამისათვის შეათითხნეს ყველაფერი მამალაძეს, რომ ვითომ მამალაძე მოწამლა და აი ეს მოწამლული პატრიარქი სწრაფად გერმანიაში გადააგზავნეს, რომ იქ გადარჩა სასწაულებრივად, ხალხო, აი ერთმა გადაგურჩინა პირდაპირ. როცა პირდაპირ გერმანიაში სტატიას დაიწერა, ვინ გაუკეთა ოპერაცია, კარგად ჩაიარა ოპერაციამ და პატრიარქი უკან დაბრუნდა მშვიდობით და ასე შემდეგ და ისიც დასძინეს გერმანულმა მედიებმა, რომ სამწუხაროდ ამას ქართველი რა ქვია, მოსახლის თუ მოსახლის, ხო ესე ვთქვა, მოსახლის თავისუფლება შეეწირა, რადგან ვითომდა მან მოწამლა პატრიარქი. ეხა რა ხდება, მეგობრებო? პატრიარქი რომც მოეწამლა მაგას, ხო, მამალაძეს, თქვენ იცით რა, ქრისტიანული რაც არის, ქრისტიანები საერთოდ ერთმანეთს არ უჩივიან, არამედ ერთმანეთში არ კოვენ საქმეს. და თუკი თავიანთ ეკლესიაში ადამიანი ყავდათ თავისი ძმა, ესე რომ ვთქვათ, და ამ ძმამ შეცდომა დაუშვა, ანუ ვთქვათ, მოწამლა ვთქვათ, ხო? დაუშვათ მოწამლა. და 7 წელი გამოკეტეს, ანუ 7 წელი მიუსაჯეს იმის გამო, რომ ვთქვათ, თავისმა ძმამ რაღაც შეცდომა დაუშვა, ხო? არც ეს არის ქრისტიანული და არც ეს ამართლებს მაგათ, მაგრამ რა ვქნათ, რომ მაინც გონია, რომ გვგონია, რომ უწმინდესი გვიზის სათავეში, მაგრამ ღმერთმანი თუ კი საქართველოს შეხედავს ადამიანი, მიხვდება, რომ საქართველოს მაგარი დარხეული აქვს რა და უწმინდესები ესეთ მდგომარეობამდე არ მიიყვანდნენ საქართველოს ნამდვილად. ახლა ვიღაცა იტყვის, რომ უარეს მდგომარეობაში იქნებოდა საქართველო, ეგ რო არ იყოს და მე გეტყვით ამაზე, რომ ამაზე უარესი უკვე ჯოჯოხეთის ქვედა ნაწილია, სადაც ცეცხლია გაგუზგუზებული. ანუ ეს რომ ჯოჯოხეთია საქართველოში დღეს, რასაც ხედავთ, ხო?
ეხა იმაზე არ არის რომ თქვა ცეცხლი არ არის დანთებული, მაგრამ აქ აშკარად ისეთი ცეცხლია დანთებული, სადაც მთელი სატანიზმი პარპაშებს და ეკლესიაშიც კი ბრწყინავს, ხდებით და რა ვიცი, ამაზე მეტი ჯოჯოხეთი სადმე გინდათ ნახოთ? ამაზე მეტი ჯოჯოხეთი მე მგონი ჯოჯოხეთში უფრო კარგია რა, მე ესე მგონია. იმიტომ რომ იქ იწვევი მაინც, აქ თვალნათლივ გატყუებენ და გეუბნებიან, არა, ჩვენ სატანისტები კი არა ვართ, ჩვენ ვართ ქრისტიანები. მოდი შემოდი ეკლესიაში, შეისყიდე სანთელი, შეისყიდე ხატები, შეისყიდე ჯვრები, შეისყიდე იმათ პრინციპში უკვე ისე აქვს გამოფენილი ზეთები, წმინდა ზეთები, რომ სუნამოებათაც შეიძლება აღიქვა უკვე რა. ხო და მოკლედ, მეგობრებო, მამალაძის გამოსვლა ძალიან გამეხარდა. მე ეხლა ვფიქრობ, რომ მამალაძის ხმეთი მისცემს იმის ძალას, რომ მართლაც ამხილოს ეგენი და მართლაც აი დაიწყოს მაგათი გამორეკვა, შეერთება, ანუ თავისიანების გაერთიანება, ჭეშმარიტი ქრისტიანების გაერთიანება. ეხლა მე ვერ ვიტყვი იმას, რომ პეტრე ცავამ ამხილა ეგენი, მაგრამ პეტრე ცავამ ჩემ თვალში დაუშვა ერთი შეცდომა ის, რომ ეგ შეუერთდა ნაციონალებს და მე ნაციონალებს ჭირივით ვერიდები რა, იმიტომ რომ ეგენი არიან. ეხლა ადამიანები ხალხმა კი არა, ხალხმა რა დაშავანგრებს სათავეში ვინც იყო ეგენი, აშკარად სატანისტები არიან, უარესი სატანისტები არიან. ლუციფერს არ ჩამოუვარდებიან და პატრიარქს არ ჩამოუვარდებიან. მოკლედ, ერთი სიტყვით, ცავამ ეგ შეცდომა დაუშვა, რომ მაგათ შეუერთდა, თორე ისე მე რასაც საუბრობ ცავამ ძალიან მომწონდა და ეხლა მამალაძე რას იზავს მაინტერესებს ძალიან რა. ეხლა ჯერ გამოჯამრთელეს მისცეს ღმერთმა მისი ძალა, რომ თავისი ფიზიკური ჯამრთელობა, ანუ ფიზიკური მწყობში მოიყვანოს, მაგრამ ძალიან ცუდია, რომ ეს 7 წელი, უბრალოდ 5 წელი გავიდა, ხო? 5 წელი თუ რაღაც 6 წელი ხალხმა ხმა არ მოიღო იმისათვის, რომ აი ადამიანი, რომელიც უსამართლოდ იყო საკანში, ან დაეცვა, ან გაეპროტესტებინა, ან რა, იყვნენ რა თქმა უნდა ალბათ ადამიანები, რომლებმაც გააპროტესტეს, მაგრამ სინამდვილეში ფაქტის სახეზე გვაქვს, რომ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ, ვერ გავათავისუფლეთ. ხო, ნაცები და ქოცები არის საქართველოს სიმსივნე და საპატრიარქოს მთელი სინოდიანეთი, სინოდიანეთიც. ხო, ხო და ანუ ეს იყო ჩემთვის რა მაგარი ამბავი, იცით? აი ძალიან მაგარი ამბავი იყო, იმიტომ რომ აშკარად ის ღრუბელი, შავი ღრუბელი, რომელიც საქართველოს თავზე არის, თანდათან გადადის. წავედი ახლა, მეგობრებო, ბავშვები ერთ ამბავში არიან და მივხედავ და მე კიდევ შეიძლება შემოგიერთეთ საღამოს.